დღეიდან მოპედებისა და მსუბუ კვადროციკლების მფლობელებს შესაძლებლობა აქვთ დაირეგისტრირონ სატრანსპორტო საშუალება საგზაო მოძრაობის შესახებ კანონში განხორციელებული ცვლილებების შედეგად 6 დეკემბრიდან დადგინდა სატრანსპორტო საშუალების მართვის უფლების ახალი AM კატეგორია რომელიც აერთიანებს მოპედებსა და მსუბუ კვადროციკლებს აღნიშნული ცვლილების მიხედვით მოპედი და მსუბუქი კვადროციკლი განისაზღვრა მექანიკურ სატრანსპორტო საშუალებად შესაბამისად AM კატეგორიის სატრანსპორტო საშუალებები ექვემდებარება დებულ რეგისტრაციას და მათ სამართავად საჭირო იქნება შესაბამისი მართვის უფლების მოპოვება. AM კატეგორიის სატრანსპორტო საშუალების მართვის უფლების მოსაპოვებლად საჭიროა მხოლოდ თეორიული გამოცდის ჩაბარება. ასევე თუ პირი ფლობს ნებისმიერი კატეგორიის ან ქვეკატეგორიის მართვის მოწმობას, მას შეუძლია რომ მართოს მოპედი და მსუბუქი კვადროციკლი. რეგისტრაციის განხორციელება შესაძლებელი არის ნებაყოფლობით, როგორც მომსახურების სააგენტოს ერთეულებში, ასევე 2022 წლის 28 მარტამდე პერიოდული ტექნიკური ინსპექტირების ცენტრების საშუალებითაც.